ბრძანებისთვის და აი ამ დღის გათავისებისათვის ნამდვილად დღე არის ეს ისეთი, რომელსაც თვითონ ჩვენთაგანს გეკუთვნის, რომ ჩვენ გავიაზროთ, ერთად ვიყოთ და ერთად ვაკეთოთ ის საქმე, რაც ამ ჩვენს ქალბატონებს აქვთ დღეს პრობლემად გახდილი. ნუ ვერ ვიყვით, დღევანდელი დღე ჩვენ დავბრუნდით. ეს შესანიშნავი ნათქვამია, შესანიშნავად გამოიყურება და გამოიკვეთება, მაგრამ არის რაღაც მიზეზები, რომელთა გამო კიდევ კითხვის ნიშანში დგება დავბრუნდით კი, მაგრამ ვეცადოთ ჩვენ ყველამ ერთად თანაუდგეთ ამ ადამიანებს და რაღაცნაირად მოვახერხოთ, რომ მათ ეს მყარად ჰქონდეთ გადაწყვეტილი, რომ ისინი დაბრუნდნენ საქართველოში. ახლა რაც შეეხება დღევანდელ დღეს ჩვენთან მოწვეული და ამ ყველაფერზე ისაუბრებს და გვარების დასახელებით წარმოგვიდგენს ქალბატონი ანა ყურშავიშვილი, რომელიც ანალოგიურ ფორმაში უკვე რამოდენიმე წელია ყოფილია საბერძნეთში და ის დაბრუნდა და მისი წამოწყება იყო, რომ ეს ქალბატონები დღეისათვის შეგვეკრიბა და ყველასთვის გვეთქვა ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. ქალბატონი ანა მოგახსენებთ იმის შესახებ, აი რასაც უყურებთ, ეს წამოწყება, ეს ყველაფერი არის ქალბატონი ანას დამსახურება. და მადლობა უთხრათ ამისთვის და მადლობა უთხრათ გვესწრებიან ადამიანები, რომლებმაც გაიაზრეს და გაითავისეს ეს ჩვენი დღე. ესეთი მადლობა მინდა გადავუხადო დეპარტამენტიდან ბატონ ვალერიან ყანჩავას, რომელმაც ძალიან ახლოს მოგამართლა ეს დღე ჩვენთან ერთად უნდა რომ გაატაროს. ეხლა რაც შეეხება დღის წესრიგს და მიმდევრობას, თხოვოთ ქალბატონ ანა ყურშავიშვილს, რომელიც გაუძღვება საღამოს და ის წარმოადგენს ყველა იმ დეტალს, ყველა იმ ნიუანსს, რაც ამ ქალბატონებს ურჩევს და თვითოული თქვენთაგანი ის რაც გნებავთ, მივცეთ საშუალება, ჩვენ არ გვინდა ბევრი ლაპარაკი, მივცეთ ამ ქალბატონებს საშუალება თქვან თავისი სათქმელი, ის რაც დღეს მათ დახვდათ საქართველოში, რა უჭირთ, რა ულხით და რითი დახმარება შეგვიძლია ჩვენ, რომ მათ გავუწიოთ იგივე საქართველოს ქალთა საბჭო. ჩვენ რეგიონალური ქალთა საბჭოები გვყავს, რომლის მეშვეობითაც ძალიან წვრილმანი იგივე მორალური თანადგომა, მაგრამ შეგვიძლია რომ ეს გაგიკეთოთ ქალბატონებო, თუ დიდ რამეს ვერ დაგკვირდებით. ამდენად მადლობთ კიდევ ერთხელ და უთმობთ მიკროფონს ქალბატონ ანა ყურშავიშვილს. მოგესალმებით. დღევანდელი დღე არის ემოციით, სიყვარულით, სიხარულით, აღთოვანებით სავსე, რადგანაც აი ეს ქალბატონები, რომლებთანაც ერთად გავატარეთ თითქმის 10 და 15 წელიწადი, დღეს აქ ჩამოვბრძანდნენ, ზოგი გუშინ ჩამოვხინდა, ზოგი დღეს ჩამოვხინდა, ისევ წავლენ ალბათ, ზოგი დარჩება ერთი კვირა, ზოგი ცოტა მეტი. და თუ რაიმე თქვენ შესაფერისად ვერ ვთქვიან საღამოს წაყვანა ვერ შევძელი, თქვენ სიყვარულად ჩამითვალეთ და იმ ტკივილად ჩამითვალეთ, რა ტკივილიც გვახსენდება ახლა ერთმანეთს რომ ვუყურეთ, რაც გადავიტანეთ ემიგრაციაში, თქვენგან შორს, თქვენი სიყვარულით, თქვენი მონატრებით გაუძელით ძალიან ბევრ სევდას და ტკივილს, მაგრამ ფარფმალი არ დავყარეთ, ისევ ერთად ვართ, ისევ საქართველოში ვართ. დაუბრუნდით, ზოგი ისევ გაქცევაზე უჭირავს თვალი, ზოგი დარჩება და მე მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისათვის, უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო საქართველოს ქალთა საბჭოს, მის აღმასრულებელ დირექტორს ქალბატონ ქეთევან გაბრუაშვილს, მის თავმჯდომარეს ქალბატონ ზექალაშანიძეს, რომელიც ძალიან დიდი სურვილი ქონდა მობრძანებულიყო, მაგრამ იცით ეს ასაკი მაინც და ქალბატონმა ქეთევანმა ყველაფერი გააკეთა, რომ ეს ქალბატონები ერთად შეკრებილიყვნენ და ერთმანეთისათვის გაზიარებული სიყვარული თქვენთვის გადმოგვეცა. დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან, დიდი მადლობა ქალთა საბჭოს, ქალთა რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელებიც გვესწრებიან, ქალბატონი ოლია მწითური, დიდი მადლობა მას. ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობას მობრძანდით და მინდა გითხრათ რომ აი მე მაგალითად საავადმყოფოდან მოვდივარ, ჩემმა შვილიშვილმა რაღაც ტრამვა მიიღო, დღეს ოპერაცია გავუკეთეთ,
ჩემიანები არც არავინ არ არიან, შვილები ძალიან ბევრი მყავს, შვილები, შვილიშვილები ყველანი იქ არიან და ცოტა ვღელავ და უნდა მომიტევოთ და მაპატიოთ. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ აი ამ დარბაზში ზის ძალიან ბევრი, ძალიან ცნობილი ქალბატონი. ცნობილი უნდა იყოს, მაგრამ აი თავიანთი მოგზალებულობით, თავიანთი თავმდაბლობით არ არიან ისე გამოკვეთილად ცნობილები, როგორც იმსახურებენ. აი ეხლა მე მოგასმენინებთ სიმღერას და თუ ვინმე მიცის დარბაზში, იმ სიმღერის ავტორი ვინ არის? თქოთ, ჩართოთ ფერი. რომელმაც 20 წელი გაატარა კუნძულ სანტორინზე. კუნძული სანტორინი 10 საბერძნეთში მდებარეობს. იქ გაატარა 20 წელი. ქალბატონი ფაცი გახლავთ ჟურნალისტი, რომელიც მუშაობდა კომუნისტის რედაქციიდან მოკლებული სხვადასხვა იმდროინდელ გამოცემებში და გახლავთ პოეტი და მას საბერძნეთში ჩვენ ემიგრანტებმა ემიგრანტული პოეზიის დედოფალი უწოდეთ, ცოტა უწევთ არავითარ. ძალიან დამსახურებულად. ეს ქალბატონი გახლავთ ნორად არიელაშვილი პედაგოგებმა იცით, საბჭოთა კავშირის პრემიის ერთადერთი ლაურეატი იყო საქართველოში, ახლა მას გარდაიცვალა. მისი დედა იყო აკაკი ხორავას და კონსტანტინე გამსახურდიას დროინდელი უმაღლესი საბჭოს დეპუტატი, მათი მეგობარი და ის პატიოსანი ცხოვრების წესით მოდის ეს ოჯახი. ქალბატონი ფაცი ეხლა ტირის და მე როცა გადაუვლის გულის საჩუქრება წარმოგიდგენთ, არის არაჩვეულებრივი პოეტი და აი თვითონ მოყვება ეს ლექსი როგორ დაუწერა ქალბატონ უცხენო ბრძანის კომპოზიტორს მაგიდაზე რაღაც საშკაროდ, იმიტომ მას უკვე ყოდა მელოდია. რადგან ქალბატონი ფაცი ცოტა აღელვებულია, მისი ლექსი, რომელიც შესაძლებელია ემიგრანტული ჰიმნათაც კი იქცეს. წაგვიკითხავს, აი ქალბატონი ემიგრანტი, ეთერი ხვიჩია. ყველა ლექსი აბსოლუტურად მისი ისეთია, რომ საქართველოს ისტორიაზე საბერძნეთის საქართველოს ისტორიაზე ლაპარაკობს, მარტო საქართველოსი არა. ეს ლექსი იმიტომ ამოვარჩიე მე თვითონ, რომ როცა წავიკითხე იქ ათენში, თელიღა მივიდიე. აი ეს გვჭირს ჩვენ დღეს. ბოლნისის ქვაზე ბედიღბარი დაგვიწერია. ბოლნისის ქვაზე ბედიღბარი დაგვიწერია. ჰარი ჰარალად ჩვენ სიკვდილი არ გვიწერია. ასე ადვილად ვერ მოგძვირკვავს გადამთიელი, შიშმა კი არა ღმერთმა მომცა ფერი იერის. რა დღეშიც ავართ, მასზე მეტიც გადგვიტანია. შამქო დიდგორი თავი დღემდე მოგვიტანია, ხახულის ხატით წერთან ცეკვას 100 დღეს ვაპირებ. მაჩაბლის დედა ვეფხნადისან გავავაპირებ, ბევრ დიდ მტაცებელს დაუყრია ჩვენ წინ ფარხმალი, წინ გველოდება ხელჩართული ბრძოლა ახალი, ბოლნისის ქვაზე ბედიღბალი დაგვიწერია, ღვთისგან ამიტომ ჩვენ სიკვდილი არ გვიწერია. ეთერი სხვა ლექსი უნდა წაგიკითხა, მაგრამ არა უშავს. ჩვენ საქართველოს ხარები? არა უშავს, მე წავიკითხეთ. ქალბატონი ფაცი როგორ მოვიდა ხასიათზე კითხვის თუ ჯერ არა. ისე გულია გაჩუტებული. მე ბედნიერად ვთვლი ჩემს თავს,
რადგანაც ქალბატონი ფაცის და აი ამ ქალბატონების ვინც დღეს აქ გზარდებით, მათი ლექსები ზოგიერთი პირველად დაიბეჭდა იმ გაზეთში, რომელიც 2002 წელს ევროპაში ეს იყო პირველი ქართული გაზეთი ელადა, რომელიც ჩვენმა უწმინდესმა და უნეტარესმა კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ გვიკურთხა და გვიჩია, რომ მისთვის დაგვირქმია ელადა. რადგან ეს გამოდიოდა ელადაში და საცნაური უფრო ადვილად ყოფილიყო, დავარქვით ელადა. ვაპირებით ხმეოდა ნოსტალგია, მაგრამ დავარქვით ელადა. აი ამ გაზეთის შექმნის პირველივე საათიდან ჩემს გვერდით იდგა ქალბატონი ეთერი ხვიჩია, რომელიც ახლა და მე მინდა რომ მას აპლოდისმენტებით მივესალმო. ძალიან სასაცილო ამბავს ყვება ხოლმე ქალბატონი ეთერი, როცა იხსენებს ამ გაზეთის შექმნას, ხა ძალიან ფართო საზოგადოება და ამას აღარ მოვყვებით, მაგრამ გაზეთის შექმნა არ მქონდა საბუთი, ნიშნავს რომ არ მქონდა იქ ცხოვრების უფლება იმ ქვეყანაში. არ ვიცოდი ენა, არ ვიცოდი გზა. ეს იყო ძალიან ძნელი, მაგრამ იმდენად გვინდოდა, რომ არც კი ვფიქრობდით, რომ ძნელი იყო. მე აი ეხლა საზოგადოების წინაშე მინდა გულწრფელზე გულწრფელი მადლობა გადავუხადო ამ ქალბატონებს, რომლებიც ჩემს გვერდით იდგნენ და ამ გაზეთის შექმნაში უდიდესი წვლილი მიუძღეს. ქალბატონი ეთერი ხვიჩია, ქალბატონი იზო დაშნიანი, რომელიც გუშინ ჩამოწვიდა ატენიდან, რომ დასწრებოდა დღემდე ამღონიცება. ქალბატონი ლეილა სოლოღაშვილი, რომელიც სალონიკში მოღვაწეობდა და სალონიკში არსებობდა. ყველა ქალბატონი სადიდავ არ ჩამოთვლი, რადგანაც ქალბატონი მერცია ციკლავი და აჯანაფრიდოი და მარინა ბრაჯული, ყველა ნინო სეთურიძე აგებძადება, ნელი თედეიშვილი, ყველანი. მაგრამ ალბათ თითოეულ ამ შემოქმედ ადამიანზე ცალკე ვისაუბრებ და მე მინდა რომ ახლა ვთხოვო ჩვენს პატიცემულ სტუმარს დიასპორის სამინისტრო, როცა ხონდა უფრო რაღაცა თამამები ვიყავით და ახლა საგარეო საქმეთა სამინისტრო შეუერთდი. მე მინდა რომ გაიცნოთ და შევხვდეთ და ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ამ აუდიტორიის წინაშე ეს გაშრომა. რადგანაც სწორედ დღეს ჩვენ ხედავთ და გავიდევთ დამოუკიდებლობიდან 2000-ის და ცოტა მეტი წელი და ჩვენ დავინახეთ, რომ რა ჭირს ჩვენ ქართველებს საბოლოო ჯამში. ერთადერთი ერი ვართ, რომელსაც მელანქოლია შეიძლება შეეყაროს. ერთადერთი ხალხი ვართ, რომელსაც სამშობლოს გარეშე არ სალდოს. ალბათ ამაში დამეთანხმებით რა ყველანი. ჩვენი უდიდესი უმრავლესობა, როგორც აღმოჩნდა ჩვენს სტატისტიკური პროექტის შედეგად, 20 წლების შემდგომ 2 მილიონი ადამიანია საქართველოსთან გასული. იმიტომ წინა აღწერის ჟამს იყო 5.200.000, დღეს 3.200.000-ია საქართველოს მოსახლეობის რიცხოვნობა სამწუხაროდ. უდიდესი წვლილი ვთქვათ ამაში მოვლენებს და იმ სიდრუჯილეს ეკუთვნის, რაც ჩვენ რომ ამ წლების მანძილზე გამივცადეთ. და უდიდესი წვლილი იმისა, რომ საქართველოში ესეთი ტერმინი არსებობს ახლად შექმნილი ღირებულება, წლის მანძილზე შექმნილი ღირებულება მიუძღვის სწორედ იმ ხალხს, რომელიც ჩვენ საზღვარგარეთ არიან წასული. მე არ მეგულება ოჯახი, რომელსაც თვითონ წევრი მაინც არ ყავდეს საზღვარგარეთ. 5 მილიარდი ლარი არის გამორიცხების სახით შემოდის აი ჩვენს ეროვნულ დოლარჩებსა ამ ხალხისგან და არა მხოლოდ მაგიტომ, მაგრამ ამჯერადაც მე მინდა რომ ჩვენ ტაში შევეღებო უდიდესი შრომის ფასად ახდენს მით უმეტეს ამ ხალხში სამწუხაროდ ძალიან დიდი აქვს ქართველი ქალების წილი მოგეხსენებათ და ამისი დანახვა და ის არ შეიძლება. გარდა მაგისა, აქ წარმოდგენილი აუდიტორია ქალბატონები არიან ის ლამპარები, რომლებიც გიზგიზებენ ქართული ლამპარები სწორედ აი ამ კუთხე კუნძულებში, სოფლიოს კუნძულებში, რომელსაც სულიერების მხარდაჭერა ავალია და ევალდებულება და ეთისრეს თავის თავზე.
ძალიან მნიშვნელოვანია ის გარემოება, რომ აქ საბერძნეთიდან ჩამოსული ჩვენი თანამემამულენი არიან, რადგანაც საბერძნეთში ერთ-ერთი ყველაზე მრავალრიცხოვანი ქართული დიასპორა არის დღესდღეობით. მოგეხსენებათ, რომ სალონიკში და სალონიკის მხოლოდ რეგიონში 100,000 ქართველი ცხოვრობს. და სწორედ გახდენს თავის რეალიზებას, რა მძიმე სანახავი ახლა ჩვენ ვიწერს სიარული სხვადასხვა ქალაქებში, ესპანეთის, იტალიის, საბერძნეთის და ჩვენ ვთქვით, რომ აი ბარსელონას ეს პატარა მაგალითი მოგიყავთ, ალიკანტე არის ესეთი ქალაქი ესპანეთის სამხრეთში, სადაც რომ ქართველები ძალიან რიცხოვნობით ასევე ცხოვრობენ პატარა ქალაქში. და აი გულზე შეიძლება შემოგეყაროთ, რო თქვა გულზადები, რომ აი ბავშვები ერთმანეთში მიუხედავად იმისა, რომ ქართული სკოლა არსებობს, ესპანურად საუბრობენ. აი ეთნიკურად თავიდან ბოლომდე ქართველები აი ეს ძალიან შოკის მომგვრელი იყო ხა ჩემთვის მაგალითად, თუმცა ის ხალხი ვინც იქ არის, ის დიასპორული ორგანიზაციები, საკვირაო სკოლა, დღენიათ აქ შრომობენ იმისთვის უანგაროდ შრომობენ იმისთვის, რომ აი მათში ეს ქართული სული რაღაცნაირად შეინარჩუნოს. სწორედ ამას ემსახურება ის გარემოებაც, რომ წელს მიიღო გადაწყვეტილება სახელმწიფომ, რომ აი მიუხედავად იმისა, რომ მოგეხსენებათ რა ბიუჯეტი ჩვენ გვაქვს, ახლა ჩვენ არც მდიდარი ქვეყანა ვართ, რომ მნიშვნელოვნად 39-მდე პროგრამა დააფინანსოს, ეს არის საზაფხულო ბანაკები ემიგრანტებისთვის, ჩვენი დიასპორის წარმომადგენლებისთვის, ეს არის სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები, მოგეხსენებათ, რომ რთულია თქვათ აი კომპაქტურად, სადაც ჩვენი ისტორიული დიასპორა ცხოვრობს თურქეთში, აზერბაიჯანში, ირანში, მათთვის სპეციალურად ახლა ესპანეთში მიღწეული იქნა მთელი რიგი რაღაცა შედეგები, რომლებიც ანგარიშგასაწევია, აგრეთვე მაგალითად საბერძნეთში ექიმთა ვერ მიდიოდა ხალხი, ესმით იმის გამო, რომ არალეგალურად ცხოვრობს უდიდესი უმრავლესობა, იმის გამო, რომ არ არის თქვა ძვირია საექიმო მოსახურება, დაზღვევის არ არის პრობლემა, მაგრამ მიუხედავად ამისა სახელმწიფომ გააკეთა ისეთი აქციები სხვადასხვა კერძო ბიზნესის მომხრობით, რომ ჩაიყვანეს ქართველი ექიმები, მიუხედავად იმისა, რომ მათ პრაქტიკა იქ ადგილობრივ ქვეყანაში არ აქვს ამის საშუალება, მაინც ჩაატარეს, მაინც გამოკვლევები ჩაატარეს, გაკეთა შეღავათი იმისთვის, რომ საერთო სკოლებში მოხდა ქართული ენის როგორც მეორე ენის სწავლების ნებართვის აღება, ანუ შემუშავებული იქნა, მე მინდა სიხარულით გითხრათ ის, რომ მე-7 მე-8 კლასის სახელმძღვანელოები, ჩარშანწინ იყო მე-5 მე-6, დღეს არის მე-7 მე-8 სახელმძღვანელოები, რომლებიც თურქეთში და საბერძნეთში გაიშვება და ჩვენი ბავშვები მიიღებენ იმას. ეხლა რას ამბობდა ილია? ენა, მამული, სარწყმუნოება. აი ამ სამი რეალობის, სამი სანუკვარი ცნების არსებობა განაპირობებს ერის თვითმოვადობას და ამიტომ თქვენ იმ ხალხს, ვინც ვთქვათ, იქ მოღვაწეობს, მამული პრაქტიკულად მოშორებული არის, ანუ ენა და სარწმუნოება, სწორედ გულით დააქვთ, ხო, სწორედ ეს ორი ის სათფიალო ის წნება, რომელსაც ისინი მიოძვიან. აი, რაც ეხება თქვენ ენის მხარდაჭერას, ეს ამაში თქვენი წილია და თქვენი ვალდებულება და თქვენი მისიაა, რომ ეს შეინარჩუნოთ და გააღვიოთ და რა ვიცი, აი სარწმუნოების თვალსაზრისით ძალიან დიდ ბევრს აკეთებს ქართული ეკლესია თავისი ეპარქიების მეშვეობით, უკვე შეიქმნა ექსპარსიები, რომლებიც აკეთებენ თქვათ ქართული სახლები და მნიშვნელოვნად ხელს უწყობენ რელიგიური და მართლმადიდებლური თვითმყოფადობის შენარჩუნებას. კიდევ ერთხელ მინდა უდიდესი მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ თქვენ მოღვაწეობთ, თქვენ ინარჩუნებთ ამ ქართულ კელაპდარს ადგილებზე და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ თვითონ არსებობთ და დიდი მადლობა ყველას. ქალბატონი გოისწრებოდა თამაშაის მოგაშვილი, რომელსაც უნდა ახლა მეთქვა და გავიდა ჟურნალისტებს გვესმის კარგად დაურეკეს და წავიდა აღარჩანს და არაუშავს. არა, გავიდა, ნამდვილად გავიდა, არაუშავს, ის ჩვენთან იყო, მადლობა მას. დაამსრე საზოგადოებას, მინდა უთხრა, რომ აი ეს ელადელები, ჩვენი გაზეთის 15 წლის იუბილე გახლავთ, 10 წლის იუბილე ათენში ჰქონდა, ერთ-ერთ იანში. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ვიყავით, ახლა ცოტანი ვარ. ძალიან ბევრი არიან ათენში, რომლებსაც გავუგზავნით ამ ჩანაწერს, ნახავენ, მოგვეფერებიან.
ძალიან სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ აი ამ ემიგრანტების ლექსებზე ძალიან ბევრი სიმღერა შეიქმნა. დღეს ჩვენ სიმღერის პრემიერაც გვაქვს, ძველი სიმღერებსაც შეასრულებენ მოწვეული მომღერლები და მსახიობები, რომ ცოტა გამხიარულდეთ, სანამ ამ სევდიან პოეზიაზე გადავართ. მინდა გითხრათ, რომ საბერძნეთში, ათენში ცხოვრობს ქალბატონი ქეთევან ძაძამია. აი შორიდან მივესალმებთან ნახავთ, რომელიც არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი, ნამდვილად ღირსეული დესპანი, ჩვენი სამშობლოსი. ემიგრანტების ლექსებზეც შექმნა ძალიან კარგი სიმღერები, რომელიც იქ სრულდებოდა ჩვენ ყოველთვის კვირაობით ღონისძიებას ვატარებთ. მაგრამ ახლა იმდენად ყურადღებიანი და იმდენად კეთილშობილი ქალბატონი გახდათ, რომ ეს სიმღერა რომ გაიგო ჩვენ ღონისძიება ქონდა, გამოუგზავნია აქ ძალიან კარგი ნიჭიერი ქალბატონისათვის ნანა ზარკვა მიესალმებმა. ეს გახლავთ სტუდია ვარსკვლავების ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა ცინცაძე შემოგვიერთდა და მოგზავნით ქალბატონი ნანა საბადოს თუმარი ბრძანდებით, აი მოგზავნით და გამოგზავნა ეს სიმღერები და ახლა ჩვენთვის სიმღერებს ქალბატონი ნანა ზარკვა, რომელიც ერთი სიმღერა არის ლელა ოჩიაურის ტექსტზე, მეორე აქ არ ბრძანდება, მეორე გახლავთ ქალბატონი ლეილა სოლოღაშვილი, აქ გვესწრება და ძალიან გაცნოსილი და ნამდვილად ღირსეული ქალბატონი გახლავთ. მესამე სიმღერაც გამოგვიგზავნა ამერიკიდან არის ნანა მეფარიშვილი, აი ეს სოციალური ქსელი წარგილო ვიცით, მაგრამ ორ სიმღერას შეგვისრულებს. ქალბატონი ნანა, ძალიან დიდი მადლობა მას, დიდი მადლობა ქეთევას ათენში. მოგესალმებით. გილოც არც დაბრუნებას. მე ჩემი დიდი სურვილია რომ ყველა დაბრუნდეს და იყოს ჩვენ. მიხარხართ ძალიან. ჩემი სამშობლო. Bezra
და ქალთა ქეთევან წეწამიას. პირველ რიგში ძალიან პატივცემული და რუსული ქალბატონი ბრძანდებიან პოეტები და მე მათ მინდა ვთხოვო რომ შესაძლებელია აი ეს ლექსები რომელსაც თქვენ დღეს მოისმენთ არ იყოს გალაქტიონის ქვეყანაში ცხოვრობთ და შეეული ვარ ძალიან მაღალ პოეზიას ეს არის ღამით თვალის შუქზე ბებია რო გეძახი შუქი ჩააქრე წერს შენ მაინც უნდა დაწერო რომ არ გაგიჟდე რომ არ ხო აი ეს არის ძალიან დიდი ტკივილი დაწერილი ლექს ხომ ტკივილი ბადებს ხო და მე თანხმებით ქალბატონებო და ეს დიდი ტკივილი და ძალიან ნუ გაგვაკრიტიკებთ და ძალიან ნუ მინდა რომ აი ეს გითხრათ ეხლა ქალბატონი ქედევანის თხოვნაა და ქალთა საბჭოს თხოვნაა ასეთი საქართველოს ქალთა საბჭოსი რომ ეს საღამო არ გამოგვიდეს ძალიან სენტიმენტალური ვაიმებული და ასე გვიყვარ საქართველოს და ისე გვიყვარ იყოს საქმიანი როდესაც ეს საღამო დასრულდება ჩვენ მივიღებთ მიმართვას საქართველოს თავრობისადმი საქართველოს ქალებისადმი საქართველოში და საქართველოს ქალებისადმი საზღვარგარეთ და ალბათ გაგაცნობთ, მაგრამ მანამდე მე ვთხოვ ყველას, ვინც გამოგზანდებით, თქვენს პოეზიასთან ერთად, თქვენს ლექსებთან ერთად, გაიხსენოთ ერთი ტკივილიანი დღე ემიგრაციაში და ერთი მხიარული. და ქალთა საბჭოს აბსოლუტური რომ გამოცეთ წიგნი, სადაც დაიბეჭდება დაბრუნებული ემიგრანტების მოგონებები. და ეს იქნება ეს იდეა ქალბატონი ქეთევანის და ქალთა საბჭოსი ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან გაგვიხარდება მე მინდა ახლა ვთხოვო ქალბატონ მანანა ბრაჭუნს რომელიც გახლავთ ჩვენი უნივერსიტეტის კურსდამთავრებული ჯავახიშვილის ფილოლოგი არაჩვეულებრივი პედაგოგი გიმნაზიაში მუშაობდა ქართულ ენასა და ლიტერატურას ასწავლიდა მაგრამ იცი თქვენ რამ 20 წლის წინ როგორი გადინება იყო ინტელექტის საქართველოს ქალბატონი მანანა ვთხოვოთ რომ გაიხსენოს ერთი მხიარული ერთი ტკივილიანი დღე საქმიანი წინადება თუ აქვს რაიმე რა პრობლემა აქვს ძირითადი ემიგრაციას და რას უნდა ვუშველოთ რომ დაბრუნდნენ ეს ემიგრანტები საქართველოში არეულია ქვეყანა თუ დარეულია, მაინც უნდა დაბრუნდეთ და ამ არეულ ქვეყანას ჩვენი ძალით, ჩვენი შემართებით უშველოთ. ვთხოვთ ქალბატონ მანანას მივესალმოთ. ქალბატონი მანანა ორი წიგნის ავტორიც გახლავთ. საღამოშიდობისად მართალია სევდიანია ჩვენი შეხვედრა გარკვეული თვალსაზრისით ეს არც უნდა იყოს. ძალიან მცირე დოზით მეც იგივე მინდა გავიმეორო ამ დილას როცა ვფიქრობდი რა სიტყვით შეიძლება მივმართო ჩემს თანამოქალაქეებს ჩემს თანამემამულეებს ერთი აი ასეთი ლექსი პატარა ლექსი ამას წაგიკითხავთ და შემდეგ განვაგრძელოთ ჩემ თხრობას ამ ლექსმა განაპირობა ის რომ ჩემით დაიწყეო ის ჩამოდიოდა ხოლმე ზოგჯერ მაგრამ იმ ქვეყანაში საიდანაც საკუთარი სიცოცხლის ნაწილებს ბანკის ანგარიში თუ გზავნიდა ახლობლებს, ტოვებდა წლებს, ახალგაზრდობას, ჯანმრთელობას, ხო და წლების, ახალგაზრდობის, ჯანმრთელობის გარეშე დარჩენილს მალევე მოუწია იმ ქვეყნად წასვლა. ეს ლექსი ეკუთვნის მაიკო მიქაიას და ქვია ემიგრანტი. იცით, ამის შემდეგ მინდა ვიყვირო, ჩვენ გადავრჩით და დავუბრუნდით. ძალიან ბევრი დარჩა იქ, ვერ გავუძლოთ იმ ძიმე წლებს და მინდა ისინი ყოველთვის გვახსოვდეს. რა შეიძლება ითქვას ჩვენი ემიგრანტული წლების შესახებ? ძალიან გვარან ჩვენი ისტორიები ერთად. ის 4 წელიწადი ილიას ებორაც უნდა დავიწყო, რომელიც მე კრეტაზე გავატარე. იცით, კითხულობ რა 4 წელიწადი იყო? პირველი რომ მართლა სატანჯველი იყო სამშობლოს მოშორებული ადამიანისათვის და მეორეც სამშობლოს მოშორებულს ქართულად კითხვის საშუალება არ ჰქონდა. და ერთ დღეს ქალაქ ხანიაში მოვხდი რუსულ მაღაზიაში
და მაღაზიის თაროებზე ჩამონდებულ ფილებს შორის და ბოთლებს შორის აღმოაჩინეს სამყარო წარწერა ქართულ ენაზე მუგუზანი. და ეს გახდა ჩემთვის სასწაული, ყველაზე დიდი სიხარული 4 წლის მანძილზე. თქვენ ვერ წარმოიდგენთ რომ ის სიმცირის გამო ხანდახან როგორ მიჭირდა, მაგრამ მაინც შევრბოდი იმ მაღაზიაში რომ ეს წარწერა დამენახა. 100-ჯერ, 1000-ჯერ გავიმეორებდი, დავმარცვლიდი, მუგუზანი, ხან თავიდან წავიკითხავდი, ხან ბოლოდან ვიფარებდი პირზე ხელს, რომ არავინ შემეწუხებინა. ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი სასწაული იმ 4 წლის მანძილზე. შემდეგ მოვხვდი ათენში და მეორე სასწაული იყო ელადასთან შეხვედრა. ეს იყო 2 ფურცლისაგან შემდგარი, ვარდისფერ შავში გაფორმებული, ახლა მომიტევეთ ეს ცუდი გაგებით არ მომაბო, უსახური 2 ფურცელი. მაგრამ ისეთი სიხარული მომიტანა, მე იმ გაზეთს მივეწებე და ვეღარ მოვშორდი. ეს იყო ის საშუალება, გინდა აბის, გინდა ინექციის საშუალებით, რომელიც შეიძლება მომაკვდავს მისცე, გადაარჩინო, გამოგლიჭო სიკვდილს, აცოცხლო შანსი მისცე, ისევ იოცნებოს, როგორმე გადაიტანოს იქაური მძიმე წლები და დაბრუნდეს თავის სამშობლოში ნამდვილად გამარჯვებული. ჩვენ ქალებს ყოველთვის ჰქონდა ჩვენი მისია ჩვენს ისტორიაში და ახლა არ ვიცი, ბევრი ხვდება თუ არა, რანაირ ომში დგანან ქართველი ქალები ევროპის თუ აზიის თითქმის ყველა ქვეყანაში და როგორი დიდები დაატარებენ თავიანთ მანდილს, რანაირად ასახელებენ თავიანთ ქვეყანას და ეს ძალიან ძვირი უჯრედად. არ ვიცი, კიდევ რამდენ ხანს გაგრძელდება ეს წლები, არ ვიცი, მაგრამ ყველას ვუსურვებ, რომ გადაიტანოს ეს სიმძიმე, დაუბრუნდეს თავის ქვეყანას. ვისურვებდი რას, რომ ხანდახან მაინც ამ ემიგრანტებს აქედან ძალიან ხმამაღლა ვიღაცამ დაუკვიროს, რომ ისინი ჩვენ გვჭირდება, რომ ისინი გვიყვარს, რომ ისინი საჭიროები არიან და ისინი ელოდებიან სამშობლოსაგან ძახილს თუ რას არ ვიცი. არ ვიცი, მე კი ერთი რამ ნამდვილად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ 1.5 საზღვარგარეთ და 1.5 აქ დაყოფილი ერი ერთ დიდ ეროვნულ საქმეს ვერაფრით ვერ გააკეთებს. ჩვენ ისევ უნდა გავმთლიანდეთ და ერთად უნდა დავძრათ ის ყინული, რაც არადაარღვევა ალბათ ჩვენი სიშორის გამო. სიყვარულია მეტი საჭირო და ერთმანეთისადმი მეტი სითბოს გამოჩენა. მე ამ ემიგრაციის წლებმა აღარ გავაგრძელე ბევრს. წამართვა ქალიშვილი. ჩემი გოგონა თან წავიყვანე და ერთ წელიწადში ბერძნებმა დაიტოვეს. ახლა ჩემი შვილიშვილი ბერძნულად მელაპარაკება. ვაჟიც ემიგრანტი მყავს. ერთ პაწაწინა ლექსს წავიკითხავთ და თავს არ შეგაწყენთ მეც. 100 წლის მერე ეს ეძღვნება ყველა ემიგრანტს. რომელი თებე, სალონიკი, გინდა ათენი, შენახარ ჩემი საკმეველი, ჩემი სანთელი. რამდენდან ერთად დავღამდი და ვეღარ გავთენდი, გულს მიმარხია დაკარგული ყველა ქართველი. და ახლაც ჩუმად ცრემლობს გულის სამიწე, ჩემი ქალვაჟი რახანია შინ რომ არ მიწევს, 100 წლის მერე, 100-ის მერე არ დაგავიწყდეს, 100 წლის მერე მხოლოდ შენში უნდა დამიწდეს. რომელი თებე, სალონიკი, გინდა ათენი, მხოლოდ შენთვის ვარ, მხოლოდ შენთვის ღამის გამთევი. ყველას გისურვებთ, ბედნიერ დაბრუნებას, და ბედნიერ შეხვედრას თქვენს მომავალ თაობებთან, რომლებიც ასევე დასაბრუნებელი არიან და გასამთლიანებელი ვართ ყველანი ერთმანეთის სიყვარულით. მადლობთ. ქუთაისიდან ჩამოვძანდა ქალბატონი დარიჯა ნაფრიდონიძე, რომელიც რამდენიმე თვეა ათენიდან ჩამოსული, ამჟამად ქუთაისში იყო. ქალბატონი დარიჯანმა თითქმის 20 წელი გაატარა საბერძნეთში, საქართველოს ქალთა კავშირის წევრი გახდა. არის პოეტი ქალბატონი, ძალიან დაცრემლებული თვალები აქვს და რამდენად შეძლებს არ ვიცი, მაგრამ მინდა ვთხოვო მოგზანდეს და ისაუბროს ჩვენს ემიგრაციაზე. ქალბატონი დარიჯანი ძალიან აქტიურად თანამშრომლობდა ჩვენს გაზეთთან და ძალიან აქტიური ქალბატონი გახდა და მიჩნევს. მინდა მოგესალმოთ პირველ რიგში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა,
სამშობლოში სიხარული და ნათელი სამშობლოში. მე ძალიან დიდი ხნის ვიყავი წასული ათენში. თითქმის ძალიან არქანოდან ლანა დელი 20 წელი 20 წლამდე. მე რომ ჩავედი იქ არანაირი იქ ქართული არაფერი არ იყო. ყველანი ვიყავით ჩვენ ნაჭოდში ჩაკუჭული რაღაცა იქ შეშინებულები. არავით არის გაზეთი, არავით არის წიგნი, არანაირად არაფერი. დათრგუნულები ვიყავით. ერთადერთი ის იყო როგორმე ამ გაჭევრებიდან ის გამოგვეძალა, რომ ფული გამოგვეგზავნა სახლში და შვილები და შვილიშვილები არ დაგხოცოდა მშიერი. ასე ამრიგად ვატარებდით ამ ბედურ დღეებს. და ამ დროს თითქოს ღამე წუდიათში და განათდა რაღაცა გამოჩნდა ბაბაკონი ანა, რომელმაც ჩვენ ყველანი გაგვაერთიანა სიცოცხლის სტიმული მოგცა ცხოვრების, სიცოცხლე როგორ გითხრათ და უკვე შემიყვარდა ჩემი თავი, რომ მე რაღაცა შემეძლო გამეკეთებია, თორე მანამდე უკვე აღარაფერი აღარ ვიყავი ამ ცხოვრებაში.